ეს ლამაზი სპექტაკლი მხიარული მიუზიკლი წარუდგინონ ბავშვებს საჩუქრად. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით თბილისის მთავარ ბიბლიოთეკაში კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ნიკოლო ზრურუა ვიკითხოთ წიგნები პროექტში მონაწილე მოსწავლეებს შეხვდა. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში. წარიმართა მინისტრმა ლიტერატურული ნაწარმოები ბავშვებს თავად წაუკითხა. შეხვედრის ბოლოს ნიკოლო ზრურუა მოსწავლეებს სიგელებით დააჯილდოვა და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. ძალიან მიხარია რომ დღეს შევხვდი აი უჭკვიანეს პატარებს, ვინც დამისვეს ძალიან საინტერესო კითხვები და ეს პროექტი საერთოდ რომელიც წიგნის სიყვარულს ანვითარებს ბავშვებს არის ნამდვილად სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის, იმიტომ რომ უწიგნური საზოგადოება ყოველთვის სუსტია და ის საბოლოოდ მარცხდება. ძალიან მიხარია რომ სიგელები გადმოგწეს და საჩუქრები დაგვირიგეს და თვითონ ბატონი ნიკა მოვიდა და დაგვიკითხა ეს მოთხრობა. ეს პროექტი უკვე მეორე წელია მიმდინარეობს ქალაქის მასშტაბით 7 ფილიალში. მასში მონაწილეობს 13 სკოლა და ფიქრობ, რომ ძალზედ მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა იმუშავებს ბიბლიოთეკაში მუშაობის უნარჩვებს და პირველ რიგში წიგნის სიყვარულს.